მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას არხის გამოწერისთვის, თქვენი კომენტარებისთვის, ჩემო ძვირფასებო. ერთ-ერთი გაშლის ქვეშ, ერთ-ერთმა გამომწერმა დამიტოვა კომენტარი, რომ რთულია მოусმინოს და მის დაძაბულობას იწვევსო, თუ ახლა ზუსტად ვერ ვციტირებ მის სიტყვებს, მაგრამ აჩქარებულ რეჟიმში ვიდეოს მოსმენა არისო დისკომფორტი და რთულიო. მე მესმის თქვენი დაძაბულობას იწვევსო, თუ არ ვცდები, ზუსტად ასე იყო. მე მადლობას მოვახსენებ მას კომენტარისთვის და საერთოდ არანაირად მან მითხრა, რომ ეს ჩემი კეთილი რჩევაა თქვენთვისო. მადლობა ჩემო ძვირფასო, ჯანსაღი რჩევა, თუნდაც კრიტიკა ჯანსაღი, როდესაც არ ხდება ერთმანეთის მიმართ შეურაცხყოფის მიყენება, ეს სრულიად მისაღებია ჩემთვის და მე მგონი ყველა ნორმალური ადამიანისთვის, ამიტომ მადლობა თქვენ და მე უბრალოდ ეს ვიდეო მინდა ჩავწერო და გასწავლოთ თუ არ იცით როგორ მოუმატოთ ან დაუკლოთ სიჩქარე ხო ვიდეოს. უბრალოდ უნდა გითხრათ, რომ ყველა გაშლას იმის გამო რომ არ გამოვიდეს დიდი, ვამოკლებ აჩქარების რეჟიმით, აჩქარებულ რეჟიმში ვწერ ვიდეოს, რომ არ გამოვიდეს დიდი და იყოს უფრო ადვილი, ასე ვთქვათ, საყურებლად, არ წაიღოს დიდი დრო და არ გამოვიდეს ხო დიდი ვიდეო და სწორედ ეს არის მიზანი იმის, რომ ვწერ აჩქარებულ რეჟიმში, რადგან ყოველთვის არ აქვს დიდ ვიდეოს ყურება და დროის სიმცირის გამო, ამიტომ ვაკეთებ ასე. და თუ ზოგიერთისთვის ეს არის დისკომფორტი, ჩემო ძვირფასებო, მე მესმის თქვენი, უბრალოდ ყურის მიჩვევაა. YouTube-ს აქვს ფუნქცია, რომლის საშუალებითაც თქვენ შეგიძლიათ დაარეგულიროთ ნებისმიერი ვიდეოს საუბრის სიჩქარე. და მე გასწავლით ახლა, ვთქვათ. აი აქ შეხვალთ სეტინგები, გამოიტანს აი ასეთ ჩამონათვალია ვიდეოს ხარისხი, შემდეგ აქ მეორე არის სიჩქარე ვიდეოს, ანუ აჩქარებულ რეჟიმში გინდათ ყურება თუ ნელა ზუსტად აქ უნდა შეხვიდეთ და ნახეთ ეს ყოველთვის დგას ხოლმე შუაზე. თუ პლიუსისკენ წახვალთ, მოემატება სიჩქარე ვიდეოს, თუ მინუსისკენ დააკლდება ჩემო ძვირფასებო და აი ასე შეგიძლიათ არეგულიროთ. შევიდეთ თუნდაც კიდევ სხვაგან. ნუ აი ნებისმიერი ვიდეო რო გავხსნათ, ხო? რეკლამა გათავდეს. Как создавать красивый цветочный декор ручной работы и получать на нем вторую зарплату уже в ვთქვათ, აი ვიდეოა, მიდის ვიდეო. აი აქ კუთხეში, ნახეთ, კუთხეში მარჯვნივ გამოჩნდება სეტინგები ბორბალივით. შემდეგ აი აქ შეხვალთ და მოუმატებთ ან დააკლებთ. თქვენ დაარეგულირებთ და ესე შეძლებთ დარეგულირებას ვიდეო აჩქარებულ რეჟიმში უყუროთ თუ შენელებულ რეჟიმში. სულ ეს იყო ჩემო ძვირფასებო, მე მადლობას მოგახსენებთ. ნახეთ, აი აქ ჩემო ძვირფასებო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სწორედ აი აქ უნდა შეხვიდეთ და შემდეგ აი აქ და დაარეგულირებთ ასე. სულ ეს იყო, რაც მინდოდა რომ მეთქვა, მადლობას მოგახსენებთ და ნახვამდის. მაინტერესებს თუ დაგეხმარათ.